ჩემზე ვიღაცას დაუწერია. და სხვათა შორის, როცა პირველად მიმიყვანეს ოჯახში, მე ვინც გავყვები და მომიტაცეს და ვაი იყო სანამ მომძებნებდნენ და ეგეთი ამბავი, დედამთილმა შეიცხადა. უი, არტისტის ძალი შემავიდა და ისე ჩამოვყარე ყურები და ისე მეთქენა გული და თან იმკოჯგუარენია, აი მეგრული გამოთქმა, ცეროდენა არისო რა, ჩემს ესე დამაკნინა ყველანაირად, ჯერ როგორც მსახიობი და მერე როგორც პატარა ფიზიკურად, იმიტომ რომ ჩემ მე უფრო მაღალი იყო ჩემზე. ხო და რაღაც როცა უკვე სტუმრები და გაშალეს სუფრა და დავდექით და ჯერი დადგა ჩემზე, ვთქვი ეს ძალიან ბევრჯერ გამომადგა. მე ვიცი ხო. არ ვიცი, არ ვიცი, მოგიყოლი არა. ბავშვობაში დამცინოდნენ დალეული ხარ. გამოცემული ხარ ძირითადად. ჩემი ბრალი ხო მატანი მოკლე ვარ და რა ვქნა. გადავწყვეტე, ვინც დამცინოს, ნაჭერ-ნაჭერ ავქნა. რამდენჯერ დამცინებია, თვითონ გავხდი მაღალი. გავხდი ცეცხლა. მაღლისადმი ბრაზით შურით რამდენჯერ ავსებულა. მაგრამ აბა რას ვიზამე? ასე დავბადე. ბოლოს მივხვდი, გავიგე წნევმა რომ გაიარა. თურმე ჩემი ტანადობა სამწუხარო კი არა, ბევრ საქმეში პირიქით ძალზედ უკეთესია. აფსუს, აფსუს, ავეღარ რა ტკბილად მივმესია. კითხეს მაღლებს კანკელებს გადმომდგარებ ზემიდან. ერთი ჩვენი რა თქმა უნდა მოისმინა ქვევიდან. ჩვენ დაბლები რომ არ ვიყოთ, მათ რა ეშველებოდათ? მათი ალმის ტანადობა სიდან გამოჩნდებოდა. ბევრ მაღალში თუ დაბალში სიგვარული და ბევრი. აბა ყანწში მოყოჭალა, რასაც იტევს ქვევრი. ფინი არ უძლებს გამოხავს, მაძღარ-მადლიერი. ნაგაზი ხმოს გადაკლაპავს, მაინც ფშიელი. ერთი სიტყვით მაღლებო, ყველაფერი ცხადია. განთიადი პატარაა, მაგრამ განთიადია. როდესაც გზაში მიხვედით ან გელაპარაკებით, მოსაკეცი მეტყევით, ექვსად მოიკეცებით. მოხრა მაინც არ მჭირდება ვინმეს დასანახავად. მუდამ თავაღერილი და გამართული გახლავთ. მეხი და ქარიშხალი ყველგან მოხეთს და.